ამ გადაცემას მინდა კონდეს და ალბათ ესეც გამოვა არასტანდარტული სახე. ეს იქნება ერთგვარი ტელემონოლოგი. მე გადავწყვიტე ამ ტელემონოლოგის საშუალებით მომემართა თქვენთვის, ჩვენი ტელემაყურებლისთვის და მესაუბრა ყველა იმ თემაზე, რაც ამ ბოლო პერიოდში დაგროვდა ჩემთვისაც და ალბათ თქვენთვისაც. ვიდრე ჩაწერას დავიწყებდით და დავიწყებდით ამ გადაცემის მომზადებას, მე ჩავრთე ერთი სიმღერა, ერთი მელოდია ინტერნეტში, რომელმაც გამახსენა სააკაშვილის პერიოდი, წინააღმდეგობის მოძრაობის ჰიმნი. მოდით ერთად მოусმინოთ ამ ჰიმნს და განვაგრძოთ ჩვენი ტელემონოლოგი. ნაპირზე სადაც დუმდნენ ხედავ ანთებულ თვალებს. რაღაც ახალი ხდება მზეში შიშის ქალაქს ათბობს. თავისუფლების ჩიტი ხის კენწეროზე გალობს. ჩდება სინათლის კვალი დაცის ადღელაძაზე. ახლო აზღაბრის ბოლო ნათელის ლავროს შავზე. ახლო აზღაბრის ბოლო აღარ იქნები გენდი. შენს გისოსებში ზეა თავისუფლების სვეტი. შინ წარც მეუღიმის მარდებით მოსულ ზამთარს. შეცვლისიების კონა და გაზაფხულის კალთა. კარი გაფანტავს რუბელს ჩალის ქოგებზე მზეა. სტოლეთ ცარია ნაპის თეთრი ტოლი ისევლა. ჩნდება სინათლის ალი დაცის არტყელაცაზე. ახლო აზღაბრის ბოლო ნათელი ძლავრობს შავს. ეს სიმღერა ჩაიწერა მაშინ, როდესაც ამ ქვეყანაში ჯერ კიდევ სააკაშვილი იყო ქვეყნის პირველი პირი, ჯერ კიდევ იყო სააკაშვილის რეჟიმი, რომელსაც ჩვენ უპირისპირდებოდით და ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი მონაწილეობდა ამ კლიპის მომზადებაში. ზოგიერთი მათგანი ცოცხალი აღარ არის და მინდა გავიხსენო ის მძიმე წლები და თქვენც გაგახსენოთ ეს მძიმე წლები, იმიტომ რომ არ უნდა დაგვავიწყდეს, მე მგონი, ჩვენ რას უპირისპირდებოდით, რა დიდ ბოროტებას. და ეს დიდი ბოროტება დღეს უკვე წარმოდგენილია პოლიტიკურ სპექტრშიც, ჩვენ საზოგადოებაშიც. იმ წინა რეჟიმის სახეები დღეს ჩვენ გველაპარაკებიან დემოკრატიაზე, თავისუფლებაზე, ადამიანის უფლებებზე, არჩევნების გაყალბებაზე. და სინამდვილეში ეს იყო ხალხი, რომელიც ყველა ამ ბოროტებას აკეთებდა თვითონ, რომელიც თვითონ იყო ამ ბოროტების ორგანიზატორიც და ამ ბოროტების განმახორციელებელიც. განურჩევლობა არის ყველაზე ცუდი, პოლიტიკური განურჩევლობა, ისედაც განურჩევლობა. და ამაში ვგულისხმობ იმას, რომ 2012 წლის იდეალების, ფასეულობების, ქართული ოცნების დაპირებების ღალატთან გვაქვს დღეს საქმე. ჩვენ დავამარცხეთ სააკაშვილის რეჟიმი. ჩვენ დავამარცხეთ ის ბოროტება. როცა ვამბობ ჩვენ, ამაში მე რა თქმა უნდა გულისხმობ ქართველ ხალხს, ვგულისხმობ ბიძინა ივანიშვილის ფაქტორს და ვგულისხმობ ჩვენი გუნდის წვლილსაც ამ ბოროტების დამარცხებაში. ჩვენ ქონდა მოლოდინი, რომ ყველა ერთად ავაშენებდით მართლაც თავისუფალ ქვეყანას, სადაც აღარავინ გაბედავდა არჩევნების გაყალბებას, სადაც არავინ გაბედავდა კონსტიტუციის ხელში ჩაგდებას, სადაც ვერავინ ვერ გაბედავდა ერთპარტიული დიქტატურის დამყარებას. და 2012 წლის შემდეგ წლები გავიდა და მე ვარ ქუჩაში დღეს, ვარ პარლამენტის წევრი, ვარ პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე და იმის ნაცვლად პარლამენტში ვწყვეტდე საკითხებს. გაგქონდეს სხვადასხვა პროექტები, სოციალური პროექტები, ეკონომიკური, პოლიტიკური. მე ვდგავარ ქუჩაში და პარლამენტის წინ ჩვენ მართავთ უკვე თვეზე მეტია, თითქმის ორი თვეა შიმშილობის აქციას და ჩვენ ვაპროტესტებთ
საკონსტიტუციო ძალადობას ამ ქვეყანაში, ჩვენ ვაპროტესტებთ სოციალურ სამართლობას, იმას, რომ საბანკო სექტორის მძევალი გახდა ჩვენი ხალხი. ეს არის არაბუნებრივი, არანორმალური ვითარება. წვლილი შეიტანა იმ ხალხმა, ვინც ბიძინა ივანიშვილმა მოიტანა ხელისუფლებაში. 2012 წლის შემდეგ ქართველ ხალხს ჰქონდა მოლოდინი, რომ ვეღარასდროს ვერ იხილავდა ამ სახებს. მაგალითად, ბოკერიას, რომელიც იყო უშიშროების საბჭოს თავმჯდომარე, ერთ-ერთი დასაყრდენი იმ რეჟიმის და თვითონ იყო რეჟიმი ბოკერია, აღარასდროს აღარ იხილავდა იმ ადამიანებს, რომლებმაც დაგეგმეს 7 ნოემბერი, 26 მაისი, აწამეს ქართველი ხალხი და მოსპეს და დაანგრიეს ქართული სახელმწიფო. მაგრამ ჩვენ ვნახეთ, რომ 2012 წლის შემდეგ, მას შემდეგ, რაც გაიმარჯვა ქართულმა ოცნებამ, ისევ ქართულმა ოცნებამ დაიწყო ლაპარაკი კოჰაბიტაციაზე. და იმაზე, რომ უნდა გადავარჩინოთ თურმე ის ხალხი, და გაისმა 1000 უაზრობა, 1000 ბლეფი, რო იტყვიან. რო თითქოს იმ პარტიაში, ნაც მოძრაობაში ციყვნენ ფასეული ადამიანები. მე მახსოვს ასევე კუბლაშვილი, რომელიც მოიაზრებოდა იმ პოზიტიურ ადამიანებს შორის, რომლებმაც იმ რეჟიმის შექმნაში დიდი წვლილი შეიტანეს სხვათა შორის და კუბლაშვილიც იმ რეჟიმის სახე იყო. მე აღმოჩნდა, რომ კუბლაშვილიც კრავია, ეხლა უკვე ბოკერია კრავი, უგულავას და ბაქრაძის ბანერების გამოკვრაც აიტანა თბილისმა. და მინდა თქვენთან ერთად ვიფიქროთ იმაზე, სადა ვართ ჩვენ, სად ვცხოვრობთ ჩვენ, საერთოდ რა გვინდა ჩვენ და ვინა ვართ ჩვენ. დაგვრჩა და შეგვრჩა თუ არა თავმოყარეობა. თუ არაფერი არ ხდებოდა 2012 წლებში, თუ დანაშაულს არავინ არ ჩადიოდა, თუ ეს ხალხი იყო კრისტალურად სუფთა და მართალი, მაშინ მე უნდა ვიყო დღეს დაპატიმრებული. და დაპატიმრებული უნდა იყოს ყველა ის ადამიანი, რომელიც უპირისპირდებოდა რეჟიმს. თუ ძალადობას, უსამართლობას, წამებას, უკანონობას, სისტემურ დანაშაულს ჰქონდა ადგილი, მაშინ ჩდება კითხვა, რატო არ აგეს პასუხი დამნაშავეებმა? ვინ დაეხმარა ამაში დამნაშავეებს? და პასუხიც არის, რა თქმა უნდა, დაეხმარა ქართული ოცნება. პირველ ეტაპზე კოჰაბიტაცია, მეორე ეტაპზე მინდა გაგახსენოთ, შემოაგდეს ახალი ფორმულა. დავივიწყოთ წარსული. და როცა ჩვენ ლაპარაკობდით 9 წელზე, ცდილობდნენ დაემკვიდრებინათ სტანდარტი, თითქოს 9 წელზე ლაპარაკი არის არამოდური, არაპრესტიჟული და მთელი პოლიტიკური სპექტრი გვარწმუნებდა იმაში, რომ დავივიწყოთ, გავწიოთ და ყველაფერი თავიდან დავიწყოთ. სუფთა ფურცლიდან დავიწყოთ ყველაფერი. აი, ავიღოთ სუფთა ფურცელი და დავიწყოთ. და ჩვენ ამ პერიოდში ვსვამდით კითხვას. არ ეკითხებით ვაზაგაშვილს, ივიწყებს თუ არა წარსულს. არ ეკითხებით იამეტრეველს, ივიწყებს თუ არა წარსულს. არ ეკითხებით 26 მაისის და 7 ნოემბრის, 15 ივნისის, 6 მაისის დარბევით დაზარალებულებს, ივიწყებენ თუ არა წარსულს. წარსულის დავიწყების ფორმულა შემოვარდა პოლიტიკურ ველზე. ამაზე ლაპარაკობდა მარგველაშვილიც, ამაზე ლაპარაკობდა მაშინდელი პოლიტიკური სპექტრი, მაგრამ ქართულმა ხალხმა წარსული ვერ დაივიწყა. ისევ მიდიოდა მუდმივად ლაპარაკი იმაზე, რომ დანაშაულს ჰქონდა ადგილი, მაგრამ დამნაშავეები არიჯებიან. მრავალათასიანი საპროტესტო აქციები გავმართეთ მაშინ ჩვენ. პროკურატურის შენობასთან, უზენაეს სასამართლოსთან და მინდა გავიხსენო კბილაშვილის პროკურორობის პერიოდი, რომელიც პირდაპირ იყო ლობისტი კოჰაბიტაციის პროექტის, რომელმაც თაროზე შემოდო ლაშანაცვლიშვილთან ერთად, სხვათა შორის, ათობით, ასობით მნიშვნელოვანი საქმე, რომლებმაც გადაარჩინეს სააკაშვილის რეჟიმის წარმომადგენლები და უღალატეს ქართველ ხალხს და უღალატეს ქართულ სახელმწიფოს. სულ ვამბობდი იმას, რომ ჰუმანური სპეციალობის წარმომადგენელი ვარ. ჟურნალისტიკა არის
ადამიანებთან ურთიერთობა, საზოგადოებრივი პროფესია, ჰუმანური პროფესია და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება შენ იყო ადამიანების დაჭერის, რეპრესიების მომხრე. მაგრამ აქ საუბარია იმაზე, რომ დამნაშავეებს უნდა ეგოთ პასუხი. და დამნაშავეებმა არაგეს პასუხი. და როცა დამნაშავეები არაგებენ პასუხს, მაშინ ხდება ის, რაც ხდება დღეს. და ჩვენ მოვედით დღევანდელ დღემდე, დღევანდელობამდე. ამ რეალობამდე, სადაც უკვე გვეუბნევიან, რომ ბოკერია მოუგო ირმა ინაშვილს. ბოკერიას პოლიტიკურმა პარტიამ მოუგო პატრიოტებს. თითქოს ბოკერია უგულავა ბაქრაძე ენატრება თბილის, მათი კანდიდატი მოწონს თბილის, აღარავის არ ახსოვს თბილისში, რას აკეთებდა ბოკერია. თითქოს აღარავის არ ახსოვს თბილისში, როგორ ჭამდა ბიუჯეტს და როგორ გეგმავდა სხვადასხვა აქციების დარბევას უგულავა. თითქოს აღარავის ახსოვს თბილისში, როგორ გვეუბნეოდა დავით ბაქრაძე აგვისტოს ომის დროს, რა ვქნათ, თქვენი ოჯახები დანაჩანგლი, თქვენ თვითონ დაიცავითო. ამნეზია დაემართა თბილისს, თითქოს ამას გვეუბნევიან ჩვენ და ამ თბილისმაც, მოდით ესე ზღიად ვთქვათ, დახუჭა თვალი უგულავა ბაქრაძის ბანერებს, რომელმაც ააჭრელა მთელი ქალაქი. ეს თბილისი, მოდით ესე ზღიად ვთქვათ, თვალს ხუჭავს იმაზე, რაზეც მე ვლაპარაკობ, რომ მოხდა შეთქმულება კვირიკაშვილ ბოკერიას გუნდს შორის და ამ შეთქმულების მთავარი მუღამი ის არის, რომ გადარჩეს ბოკერია, დარჩეს პოლიტიკურ ველზე, წამოიწიოს დომინანტ ოპოზიციურ პარტიად და თქვენ ტელემაყურებელ საზოგადოება შეექმნა შთაბეჭდილება, თითქოს რა ვქნათ, აი ეს ხალხი იგებს, ისევ ყავთ მხარდამჭერები. პირდაპირ ვამბობ, არავითარი მხარდამჭერი ბოკერიას პარტიას არ აყავს არც თბილისში, არც საქართველოში. ბოკერიას პოლიტიკური ჯგუფის ნაცმოძრაობის ზოგადად პოლიტიკური გაცოცხლება და გადარჩენა უკავშირდება ქართულ ოცნებას. ქართულმა ოცნებამ გადაარჩინა ისინი, ბოკერიას ჯგუფი კონკრეტულად გადაარჩინა კვირიკაშვილმა. კვირიკაშვილ ბოკერიას შეთქმულების მთავარი მიზანი მიღწეულია ამ ეტაპზე. მათ ბოკერია უნდა წარმოეჩინათ მესამე ოპოზიციურ ძალად ქვეყანაში, რომელმაც თითქოს და ხმები გაუყო ნაცმოძრაობას, რაც სამარცხვინო ტყუილია, იმიტომ რომ ბოკერიას პოლიტიკური ჯგუფის პარტიის საარჩევნო ნომერი პრაქტიკულად არავინ არ იცის. ბოკერია დღემდე იდენტიფიცირებულია ნაცმოძრაობასთან და არავითარი შუაზე გაყოფა ხმების არ მომხდარა. რეალური პროცენტი ბოკერიას პოლიტიკური ჯგუფის, ეს იცის ქართულმა ოცნებამ, იცის ნაცმოძრაობამ და თვითონ ბოკერიამაც, 2%-ს ვერ აცდა. ამიტომ სახეზე გვაქვს დიდი ტყუილი, სახეზე გვაქვს დიდი შეთქმულება, სახეზე გვაქვს დიდი ღალატი. აქა-იქ ჩნდება კითხვა, რა ინტერესი უნდა ქონდეს ან ქონოდა კვირიკაშვილს გადაერჩინა ბოკერია. მოდით ამაზეც თავიდან დავიწყოთ ლაპარაკი. როცა კვირიკაშვილი გახდა პრემიერი, მინდა გაგახსენოთ, რომ არენაზე გამოჩნდა ახალი მემარჯვენეების ძველი ერთ-ერთი სახე, ბატონი კოღუაშვილი, რომელმაც სკანდალური განცხადებები გააკეთა იმ ეტაპზე. ბატონი კოღუაშვილი საუბრობდა იმაზე, რომ ნაცმოძრაობაშიც არის ფასეული ხალხი, რომ უგულავა უკეთესია იყოს გარეთ, ვიდრე ციხეში, რომ მეცარგებლობას მოუტანს ქვეყანას თავისუფლების პირობებში, ვიდრე ციხიდან. ამ განცხადებებმა დაშოკა ქართველი ხალხი და მაშინ შეეცადა ქართული ოცნება, რომ გაეწია კოღუაშვილი პოლიტიკური ველიდან და გადაემალა კულისებში. ხა, როგორც მე გავიგე, გადამალვის ფორმებიც არსებობს. სახელმწიფო მინისტრი ყოფილა რომელიღაცა დარგში თუ მინისტრის მოადგილე. მაგრამ საჯარო სივრცეს გაარიდეს და გაარიდეს იმიტომ, რომ კოღუაშვილმა მოვლენებს დაასწრო და ამ განცხადებით კვირიკაშვილის შეთქმულება გასცა. და მთავარი თემები გახსნა, რომ იტყვიან, წინასწარ თქვა, რომ უგულავას გამოუშვებენ, წინასწარ თქვა, რომ ნაცმოძრაობა და ეს სახეები გადარჩებიან და ეს იმ ეტაპზე კვირიკაშვილს არაწყობდა. ამისი გათქმა არაწყობდა და გამჟღავნება და ამიტომ გადამალეს კოღუაშვილი. მაგრამ ის ჩანაფიქრი, დღეს სახეზე გვაქვს ესეც,
ჩვენ იყოთ რომ ვერც წარმოვიდგენდით რომ შევეგუებოდით უგულავას გათავისუფლებას. ეხლა გეუბნევით, საზოგადოება ისე მდგომარეობაშია და ისე დაღალეს, ისე გამოფიტეს, ისე დაუკარგეს რწმენა და ეს ქართულმა ოცნებამ გააკეთა, ვანო მერაბიშვილი რომ გამოვიდეს ციხიდან. სხვა ოდიოზურმა სახეებმა ნაც მოძრაობის კიდე ახალი პარტია რო შექმნან და პოლიტიკურ ველზე შემოვიდნენ, ამაზეც არ იქნება რეაგირება. და სწორედ ამას მინდა მიუძღვნა ეს ჩემი ტელემონოლოგი დღევანდელი. და კიდევ ერთხელ მინდა დავსვა კითხვა, ვინა ვართ ჩვენ ბოლოს და ბოლოს, რა გვინდა, რას ვებრძოდით, საით ვილტვოდით, გვიყვარს თუ არა ეს ქვეყანა და ვფიქრობთ თუ არა საერთოდ იმაზე, რომ თუ ეს ხალხი მოვიდა ისევ ხელისუფლებაში, მართლაც უნდა სამოხდიან ყველას უკვე. აი ამაზე ფიქრობს თუ არა თბილისი, ფიქრობს თუ არა ქუთაისი, ზუგდიდი, ბათუმი და მთლიანად საქართველო და მე მგონია რომ ფიქრობთ თქვენ ამაზე. და მე მგონია რომ ქართველი ხალხი კარგად ხვდება არავითარი ბოკერიას პარტია არ არის პატრიოტებზეც. და არც მათი კანდიდატები გვისწრებენ სადმე რომელიმე ქალაქში ან რეგიონში. ხას უსვამ კიდევ ერთხელ იმას, რომ ადგილი ქონდა ღალატს, ადგილი ქონდა შეთქმულებას და ადგილი ქონდა დიდგარიგებას ბოკერიას და კვირიკაშვილს შორის. ეხა რა უნდა ვქნათ ჩვენ, როგორ უნდა მოვიქცეთ და რა გავაკეთოთ? ეს არჩევნები დამთავრდა. როგორც მოსალოდნელი იყო და ჩვენ ამაზე არჩევნებამდე ვლაპარაკობდით, არჩევნები სამარცხვინოდ გაყალდა და გაყალდა ისე სამარცხვინოდ, რომ იქ სადაც უბანში ვთქვათ ირმაინაშვილმა აიღო 24 ხმა, არც ერთი ხმა თურმე პატრიოტ ალიანსს როგორც პარტიას არ მიუღია. ეხლა ეს ხო არის ნონსენსი და აბსურდი? თუ ირმაინაშვილს 24 კაცი აძლევს ხმას, შესაბამისად იგივე 24 კაცი ხმას აძლევს პატრიოტ ალიანსსაც, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მქონდა 24 ხმა პარტიას ნული. არის უბნები, სადაც ჩვენი ათობით ბიულეტინი მიბმული იყო ვაშაძის, სხვა კანდიდატების ბიულეტინებზე და დათვლილი იყო ხმები ვაშაძის სასარგებლოდ, ხოშტარიას სასარგებლოდ, სხვა კანდიდატების და პარტიების სასარგებლოდ. რაღაცას მიუსწარით გამოვა სწორედ. რაღაცას ვერ მიუსწარით. ამიტომ ყველა შემაჯამებელი ოქმის გასაჩივრება ხდება ახლა ჩვენს მიერ, მაგრამ ეს კინოც ნანახი მაქვს მე საგარეჯოს არჩევნების მერე, როცა ოპოზიცია აპროტესტებს და ასაჩივრებს შემაჯამებელ ოქმებს, როგორც წესი ვერსად ვერ იგებს, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებას სასამართლო ჯიბეში ყავს. ეხლა როდესაც ჩვენ იმასაც შევეგუეთ, რომ სასამართლოს სახე მურუსიძე იქნებოდა და ამას არ მოყვა დიდი ნებათაღელვა, დიდი პროტესტი, რაზე უნდა ვილაპარაკოთ? ჩვენ შევეგუეთ მურუსიძის სახედ გახდომას სასამართლოსი, ჩვენ შევეგუეთ უგულავას გარეთ გამოსვლას და პოლიტიკურ აქტიურობას, ჩვენ შევეგუეთ იმას, რომ გვეუბნევიან ბოკერია არის უფრო მაგარი და ძლიერი ვიდრე თქვენ, რომ ყველაფერში იმან მოგიგოთ, რომ ბოკერია უნდა ქართველ ხალხს და არ უნდა შევეგუოთ ამ ყველაფერს. ეს არის ჩემი პასუხი და ეს არის ჩემი მოწოდება. უკვე ორ თვეზე მეტია ვლაპარაკობთ ჩვენ ამ შეთქმულებაზე, ღიად და გულახდილად მინდა გითხრათ, არავითარი პიროვნული დაპირისპირება არ ამაქვს მე კვირიკაშვილთან. არავითარი ინტერესი, რომ ის არ იყოს პრემიერი და იყოს ვინმე ჩვენი გუნდიდან, ჩვენ არა გვაქვს. მთავარი პრეტენზია, რაც ჩვენ გვაქვს კვირიკაშვილთან, უკავშირდება იმას, რომ მისი პროექტია ბოკერია პარლამენტში, მისი პროექტია ბოკერიას დღევანდელი 10% ამ არჩევნებში. მისი პროექტია ქართველი ხალხის ღალატი და ქართული სახელმწიფოს ღალატი ბოკერიას გაცოცხლების სახით. ჩვენ სხვა პრეტენზია კვირიკაშვილთან ამ ეტაპზე არა გვაქვს, თუმცა არის სხვა თემებიც, ტყუილის თემა. თითქოს ეკონომიკური ზრდა, თითქოს ინვესტიციები და ეს ყველაფერი, მაგრამ არის სახება ეს ადამიანების ცხოვრებაზე. არის ათასობით გაჭირვებული, სიღატაკის კულმინაცია, უსახკარობა,
სოციალურ დახმარებებს მასობრივად ართმევენ ადამიანებს, მაგრამ თქვენც უნდა იაქტიუროთ ამისი თქმა მინდა. პასუხისმგებლობა მარტო პოლიტიკოსებს არ აქვს. პასუხისმგებლობა ამომრჩეველსაც აქვს. და მინდა საგანგებოდ მივმართო ქართული ოცნების კოორდინატორებს, რომლებიც ამ ბოლო დროს ძალიან დაემსგავსნენ ნაცმოძრაობის ძველი დროის კოორდინატორებს. ისინი ხარობენ მარტო საკუთარი პარტიის გამარჯვებით და წარმატებით და დაბნელებული აქვთ თვალი ყველაფერზე, რაც გარშემო ხდება. თუ ვინმე გულშემატკივარია ხელისუფლების, აი ამ კოორდინატორებს ვეუბნები. პირველ რიგში სიკეთეს გაუკეთებს ამ ხელისუფლებას, საღათრო იაზროვნოს და კრიტიკული შენიშვნები მიცეს და ხმა აღიმაღლოს, როცა ხმა ასამაღლებელია. ყველა გაჩუმდით ქართული ოცნების საპარლამენტო უმრავლესობაზე, აღარაფერს ვამბობ, მხარდამჭერები, წევრები, როცა ხდებოდა ლაპარაკი მანდატების მიტაცებაზე, ბონუსების სისტემაზე. არ დავიკნინებ თავს და პირდაპირ ვიტყვი, რომ ამ სისტემის გაუქმებაში ყველაზე დიდი წვლილი მე მიმიძღვის და ჩვენ გუნდს მიუძღვის. მაგრამ ყველა ჩუმად იყავით. დღეს ყველა ხარობთ, რომ გაიმარჯვეთ. კი ბატონო, გაიმარჯვეთ, რა ფასად გაიმარჯვეთ, ეხა ამაზეც ვილაპარაკოთ, მაგრამ ნუ დახუჭავთ თვალს იმ უბედურებებზე, რაც ამ ქვეყანაში ხდება. ნუ დახუჭავთ თვალს იმაზე, რომ თქვენი გუნდი აძლიერებს ბოკერიას. ნუ დახუჭავთ თვალს იმაზე, რომ ხვალ ეს ჯგუფები თუ გაძლიერდნენ, პასუხისმგებლობა თქვენ პოლიტიკურ გუნდს ექნება, მაგრამ ჩვენ ქვეყანას რა ამითი? კვირიკაშვილი რო პასუხისმგებლობას აიღებს თავის თავზე და ეს ბოკერია უგულავა ბაქრაძე და დანარჩენები რო მოგვადგებიან და რუსთაველზე რო დაკიდებენ ჭადრებზე, აქა-იქ შემორჩენილ ჭადრებზე, მერე ჩვენ რა? თქვენ რო პასუხისმგებლობას აიღებთ ამაზე, კვირიკაშვილო და დანარჩენებო. ამიტომ თვითმიზანი ჩვენი არ არის ვიღაცის წინააღმდეგ ბრძოლა. არა ვართ ჩვენის ხალხი, ვინც ამოიჩემებს ვიღაცას და აი უნდა გადადგეს და მორჩა. უნდა გადადგეს იმიტომ, რომ ყველაზე დიდი ღალატია ჩადენილი. ყველაზე დიდი ღალატი. გადარჩენა მწამებლების, სადისტების და მანიაკების. და საქართველო არ უნდა დაბრუნდეს იმ პერიოდში, როდესაც ადამიანები ცოცხების და დუბინკების ქვეშ ცხოვრობდნენ. და ერთი კითხვა მაქვს და მაწუხებს. ვის მოენატრა უკანალში დუბინკა? იქნებ ის ხალხი დამენახოს და შემხვდეს რა. არჩევნების შედეგები, გაყალბებული არჩევნების შედეგები გვეუბნება, რომ ბოკერიას პოლიტიკურ ჯგუფს აქვს უფრო მეტი მხარდაჭერა, ვიდრე საქართველოს პატრიოტებს. კიდევ ერთხელ მინდა დავსვა კითხვა. მიმოიხედეთ გარშემო. დაუსვით შეკითხვა თბილისელებო, თქვენ გეუბნებით. თქვენს მეზობლებს, მეგობრებს, ახლობლებს, ნათესავებს. ვის ენატრებოდა ბოკერია, ვინ მოხაზა ბოკერიას პარტია, ვის ენატრება წამება პატიმრების, ვის ენატრება აქციების დარბევა, ვის ენატრება შეძახილი სულ სამოქმედით, ვის ენატრება ტერორი, ძალადობა? დასვით ეს შეკითხვა. დასვით, იმიტომ რომ თბილისელებს კვირიკაშვილმა აკვიდა დიდი პასუხისმგებლობა და დიდი ტვირთი. მინდა ამას მიაქციოთ ყურადღება. თუ თბილისმა მხარი დაუჭირა ბოკერიას და მიცა 10% მართლა მთელ საქართველოში და თბილისშიც უფრო მეტი მხარდამჭერი ყავდა ვიდრე ჩვენ, მაშინ მართლაც უდათ ყოფილა ჩვენი საქმე რა, მოდი ღიად ვთქვათ ეს. და მაშინ გამოდის, რომ თბილისი ხარს უჭერს უკანალში დუბინკას, თბილისში არის განწყობა, რომ უგულავა არაფერს არაშავებდა და იყო კარგი მერი და შეიძლება უგულავა უფრო მოწონდეთ ვიდრე კალაძე ან სხვა რომელიმე, რომ თბილისი მხარს უჭერს დარბევებს, წართმევას, ძალადობას, ახევას და მთელ ამ უბედურებას, მაშინ ამას უნდა შეეგუოს თბილისი. და მე სხვა განწყობას ვხედავ გარეთ, საბედნიეროდ. მე ვხედავ განწყობას, რომ აი ეს თბილისი, ჩვენი ყველას თბილისი, ერთმანეთს გაოცებული უყურებს და ეკითხება, ვინ მოხაზა ბოკერიას პარტია და მათი კანდიდატები თბილისშიც და სხვა ქალაქებშიც? როგორ მოხდა ის, რომ მაგალითად საჩხერეში
მასობრივად მხარი დაუჭირეს ბოკერიას პარტიას და მეორე ადგილზეა გასული ქართული ოცნების მერე. როგორ მოხდა ეს? სად არის ეს ხალხი? აი დავინახოთ რა, სად არის, ვინ არის? ვინ არის? იმიტომ რომ იმ ადამიანებს პასუხი უნდა მოვთხოვოთ ჩვენ. რას აკეთებენ? ვის აძლევენ ხმას და რატო აძლევენ ხმას, თუ ეს ასეა? მაგრამ ბედნიერები იმიტომ ვართ, რომ ხვდებით ყველა, რომ ეს ესე არ არის. და რაღაცა დიდი უბედურება და მაქინაცია მოხდა მორიგჯერ ამარჩევნებში. და ეს მაქინაცია, ეს პოლიტიკური გაყიდვა ჩვენი ქართველი ხალხის უკავშირდება კვირიკაშვილ ბოკერიას. აი ამ ადამიანებს და მათ შეთქმულებას, ამ შეთქმულების ნაწილი. ამიტომ უნდა გადადგეს კვირიკაშვილი. ამიტომ უნდა შეიცვალოს თვითონ ქართული ოცნების, როგორც სახელისუფლებო გუნდის აზროვნება და მენტალიტეტი. ჯერ მინდა დააკვირდეთ რას. ყველაფერში ამბობენ, რომ ისინი არიან მართლები. ყველანაბის დგამენ ისე, რომ არავის აზრს არ ითვალისწინებენ. არ აინტერესებთ, რას ფიქრობს მათზე ოპოზიცია, რას ფიქრობს საზოგადოება, რას ფიქრობს არასამთავრობო სექტორი, რას ფიქრობს პრეზიდენტი მაგალითად და ასე შემდეგ. არიან ჩაძირული ერთპარტიულ სიხარულში და ამ ერთპარტიულ სიხარულში ჩვენ ხედავთ, რომ ნელ-ნელა სადღაც მივდივართ უბედურებისკენ. და მოდით რა, დავამთავროთ ეს ტყუილი. და რაღაცნაირად დაგვიდექით გვერდში, რომ ერთად ვაჩვენოთ კვირიკაშვილსაც და ბოკერიასაც, რომ თბილისს არ უნდა უკან დაბრუნება წარსულში. და თბილის არენატრება ის ძველი დრო და ის უბედურებები, რასაც ეს ხალხი აკეთებდა. სულ ვამბობ, აი დღეს, როდესაც ტელეეთერებში უყურებთ ძველი ნაც მოძრაობის და ბოკერიას ჯგუფების სახეების გამოსვლას, აი როგორი უმანკო, წყნარი, მშვიდი სახეებით გამოდიან და ლაპარაკობენ, არჩევნები გაყავდა, იქ რაღაცა ძალადობას ჰქონდა ადგილი, თვითონ სტერილურები, არაფერი დანაშაული თითქოს არ ჩაუდენია ამ ხალხს და არაფერი არ ხდებოდა მაშინ თითქოს. და კიდე ერთხელ ვამბობ, თუ არაფერი არ ხდებოდა და მე ვაბრალებდი იმ ხალხს, მე რატო ვარ თავისუფალი მაშინ? პირდაპირ მოვითხო მთავარმა პროკურორმა, აღძრა საქმე ჩემ წინააღმდეგ, რომელიც ამ ლოგიკით ვადანაშაულებდი თურმე ნაციონალური მოძრაობის კრავებს, პოლიტიკურად უმანკო კრავებს, და მაგებინონ პასუხი იმ დანაშაულისთვის, იმ ტყუილისთვის და ცილისწამებისთვის, რაც ჩამიდენია. თუ არა და მოდი ჩემო თბილისო და ჩემო საქართველო რაღაცნაირად წამოვდგეთ რა ფეხზე. იმიტომ რომ ამისი შერჩენა არ შეიძლება. 2020 წლამდე კიდევ რამდენიმე წელია დარჩენილი და ჩვენ ვიმოქმედებთ, ვიბრძოლებთ, ვიაქტიურებთ, ვიმოქმედებთ. არავის არ უხარია მერწმუნეთ ყინვაში გარეთ დგომა და საპროტესტო აქციების გამართვა, მაგრამ ამ საპროტესტო აქციებს დატვირთვა აქ და მნიშვნელობა აქ. ბევრ ხალხს უნდა ხედავდეს, ის ბოკერიაც, ის უგულავაც, ის ბაქრაძეც და ის კვირიკაშვილიც. ბევრს უნდა ხედავდეს გაბრაზებულს, ამ ტყუილით გაბრაზებულს. მაგრამ მე ჯერ ვერ ვხედავ, რომ თქვენ გაბრაზებულები ხართ. და ვერ ვხედავ, რომ თბილისმა შეურაცხყოფად მიიღო ბოკერიას დაწინაურება. გაბრაზდით რა, ძალიან გთხოვთ. გაბრაზდით და მიხვდით, რომ ეს არის შეურაცხყოფელი. მიხვდით, რომ ეს არის ჩვენი ღალატი. მიხვდით, რომ ეს არის იმ იდეალების ღალატი, რის გამოც ჩვენ მთელი ეს წლები 2004-დან 12 წლის ჩათვლით ვუპირისპირდებოდით იმ რეჟიმს, არ ვეპუებოდით, არ ვეგუებოდით, ვიბრძოდით. მაშინ არაფერს აღარ ქონია აზრი. თუ ისე ის წამებელი, სადისტი და მანიაკი ერთ დღეს უნდა მოვიდეს და თავზე მომაჯდეს, გავჩერდეთ მაშინ და პირდაპირ ვაღიაროთ, რომ ვაბარებთ ჩვენი შვილების მომავალს ბოკერიებს. და რა გვინდა ჩვენ, რომ ეხა ბოკერიების პოლიტიკურმა შთამომავლებმა დაჩაგრონ ჩვენი შვილები მომავალში? ჩვენ არ ვფიქრობთ ამაზე? რაზე ვფიქრობთ აბა? რა არის ის, რის გამო ძღირს სიცოცხლე და არსებობა? რა გვინდა ჩვენ, როგორ ქვეყანას ვაშენებთ, როგორ პოლიტიკურ სისტემას ვაშენებთ, რისთვის
ვიღვიძებთ და რისთვის ვიძინებთ ბოლოს და ბოლოს. ამიტომ ერთი მოწოდება მაქვს, ერთი თხოვნა მაქვს და ძალიან მინდოდა, რომ ეს ჟურნალისტური შეკითხების გარეშე, უბრალოდ მონოლოგის ჟანრში მეთქვა თქვენთვის. ეხლა თუ არ ვიმოქმედებთ, ძალიან გვიან იქნება ხვალ. ეხლა თუ ჩვენ თავს არ ვეტყვით, რომ უნდა ავდგეთ, ეს გავაპროტესტოთ ეს ტყუილი და არ უნდა დაუშვათ ბოკერიების პარადი არც თბილისში და არც საქართველოში, ხვალ ძალიან გვიან იქნება. ამიტომ 29 ოქტომბერს ჩვენ ვიკრიბებით რესპუბლიკის მოედანზე კვლავ სასტუმრო ივერიასთან. 29 ოქტომბერს კვირას 4 საათიდან დავიწყებთ ჩვენ შეკრებას და შემოგვიერთდით ყველა ის თბილისელი, ვისთვისაც შეურაცხყოფელია ბოკერიას თავზე დასმა. და ვაჩვენოთ ამ ბოკერიებს, რამდენ კაც არ მიგიციათ ხმა ბოკერიებისთვის. ვაჩვენოთ, რომ ჩვენ ისინი არ გვინდა, ჩვენ ისინი არ აგვირჩევია. და ძალით მოგვახვიეს თავს ბოკერიები და სხვა დანარჩენები. მე ველოდები, რომ სწორად გაიგებთ ჩემი მიმართვის შინაარს თქვენ და დაუკავშირებთ ამ ყველაფერს ჩვენი შვილების მომავალს, ჩვენი ქვეყნის მომავალს და შემოგვიერთდებით 29 ოქტომბერს დღის 4 საათზე რესპუბლიკის მოედანზე. ჩვენ უნდა ვიყოთ ბევრნი. სულ მახსენდება სააკაშვილის მართველობის წლებში იყო რაღაცა ეტაპი, როდესაც მიიძინა საზოგადოება. მიიძინა კი არა, უბრალოდ რწმენა დაკარგა, რომ მოერეოდა ამ რეჟიმს. გაიტრუნა ყველა. ის, ვინც აქტიურობდა, იმანაც კი დაკარგა რწმენა, რომ რაღაცა ბრძოლას აზრი აქვს. და მაშინ კანტიკუნტად იყვნენ შემორჩენილი ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა ძალადობებზე რეაგირებდნენ, ეთერში გამოდიოდნენ, ხმას იმაღლებდნენ. იმ პერიოდში მე ვიყავი ობიექტივის ერთ-ერთი ხელმძღვანელი. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, როგორ გვიჭირდა სტუმრის მოძიება, რომელსაც გადაცემაში მოიწვევდი და ილაპარაკებდა ამა თუ იმ პრობლემაზე. გვიჭირდა ასეთი სტუმრების მოძიება და მე მკითხავს ვსვავ, სად იყვნენ მაშინ ეს თალაკვაძეები, დინარაძეები, მათიკაშვილები და ზარდიაშვილები, რომელ ბუჩქში იმალებოდნენ და რომელი სკვერის სკამზე იყვნენ ჩამომსხდარი, რომ არ სადარჩანდნენ. სად იყო ეს ხალხი? ესეც სხვაგან ურჩევლობა კიდევ, რომ ახალი კასტა შეიქმნა, ახალი პოლიტიკური ცხოველი, ახალი ჯიში, ბანკირები პოლიტიკაში, ესეც კვირიკაშვილის პროვოცირებულია, ეს ფენა. პატარა ფენა, მაგრამ გავლენიანი, რომელმაც ქართული ოცნების შიგნით მოახდინა რევოლუცია, ჩააჩოჩა ყველა ის სახე, რომელიც 2012 წელს იბრძოდა დემოკრატიისთვის, თავისუფლებისთვის, იმღირებულებებისთვის, რასაც დღეს უღალატა ქართულმა ოცნებამ და ეხლა პარლამენტს აზის კობახიძე, მათიკაშვილი, დინარაძე, თალაკვაძე. ვინ არის ეს ხალხი? საიდან მოვიდნენ ეს ბავშვები? საიდან მოვიდნენ? რა ბიოგრაფია აქვთ? რა წარსული აქვთ? რა უბრძოლიათ? ვის უცემია ეს ხალხი სააკაშვილის რეჟიმის დროს? სად რა წინააღმდეგობა გაუწევიათ? ჩემთვის ეს კრიტერიუმია. იცით რატომ არის კრიტერიუმი? იმიტომ რომ როცა ქვეყანა განსაცდელშია, კაცი თუ იმალება, მე იმ კაც ქვეყანას არ ჩავაბარებ ხვალ. არ ჩავაბარებ, იმიტომ რომ ნდობა არ მექნება იმ კაცის, ვიცი ქვეყანას კიდე რო გაუჭირდეს, აი ეს თალაკვაძეები პირველი გაიქცევიან აქედან. და მე და ჩემნაირებს კიდე მოგვიწევს ამ ქვეყნის დაცვა. ბევრს ლაპარაკობენ ხოლმე ახლა რუსული ოკუპაცია, რუსეთის თემა, გვეშინია, არ გვინდა ლაპარაკი, რა ლაპარაკი არ გვინდა და ვისთან არ გვინდა ლაპარაკი? 25 წელია სოხუმზე და ცხინვალზე უბრალოდ ვლაყბობთ და არაფერს არ ვაკეთებთ. და გუშინ ჩემი შვილი მიყვებოდა აფხაზმა ბავშვებმა გაავრცელესო წერილიო და წერდნენო, რომ ჩვენ არ ვიცნობთ ქართველებსო, არ ვიცით თბილისი რა არის და სად არისო. თაობებს ვკარგავთ ჩვენ აფხაზეთში და თაობებს ვკარგავთ ჩვენ აგერ ცხინვალში. და ლაყბობის დრო არ არის. და არ არის იმისი დრო, რომ ხელისუფლებას ეშინოდეს ბოკერიების და უგულავების და ბაქრაძეების, რომ არ დავიწყოთ პირდაპირი ლაპარაკი. აფხაზებთან არ დავიწყოთ პირდაპირი ლაპარაკი ოსებთან და რუსულ მხარესთან.
ჩვენ აქაც წავედით პოლიტიკური დინების საწინააღმდეგოდ და ჩვენი ქვეყნის სასარგებლოდ. აქაც ჩვენ ვთქვით, რომ ჩავალთ მოსკოვში და ვილაპარაკებთ რუს დეპუტატებთან და ჩავალთ. მეც ჩავალ და აუცილებლად გავაგრძელებთ ამ ფორმატს. ჩვენ აუცილებლად გადავტეხავთ ამ ვითარებას, მაგრამ რეალური ნაბიჯები ხელისუფლებამ უნდა გადადგას. და კვირიკაშვილმა უნდა დაიწყოს ამ ფანჯრის გარღვევა, როგორც პრემიერმა. მაგრამ ის არის ძევალი. ძევალი ბოკერიას იდეოლოგიური ფორმულების, რომ თუ დაიწყე ლაპარაკი რუსულ მხარესთან, მოღალატე ხარ, თუ აფხაზებთან დაიწყე ლაპარაკი სახელმწიფო ინტერესებს ყიდი და ასე შემდეგ. დიალოგს არ აქვს ალტერნატივა. თუ ჩვენ გვინდა გავაერთიანოთ ჩვენი ქვეყანა, სწორედაც რომ უნდა დავიწყოთ დიალოგი და უნდა დავიწყოთ პატარ-პატარა ფანჯრების გაღება სოხუმისკენ, ცხინვალისკენ და უნდა დავიწყოთ რუსულ მხარესთან უფრო აქტიური მოლაპარაკებები და ახალი ფორმატის გახსნა და ფორმატების გახსნა, მოდით. ჟენევის ფორმატიო და კარასინის ფორმატი ხა სასაცილო არ არის. კარასინის ფორმატი უსაფრთხოების მექანიზმებზე ლაპარაკობს. ეს არის უბრალოდ სავაჭრო ეკონომიკური ფორმატი. ჟენევის ფორმატს რა შეეხება, კი ბატონო, იყოს. მაგრამ 25 წლის ვიყავი ეს ფორმატი რო დაიქოქა, 47 წლის ვარ და მე ერთი რეალური გადაწყვეტილება ამ ფორმატიდან გამოტანილი არ მინახავს. თქვენ თუ ნახეთ, მითხარით. და რატომ უნდა გვეშინოდეს ჩვენ დავძრათ ახალი ფორმატები, მაგალითად საქართველო ნატო რუსეთი. კიდევ ერთხელ მოუწოდებ ამ ხელისუფლებას, ტვინი გაანძრიეთ რა. ჩვენი ქვეყნის სასარგებლოდ გაანძრიეთ ტვინი. და დაიწყეთ ქმედითი ნაბიჯების გადადგმა ქვეყნის გასაერთიანებლად. თორე დავკარგავთ ჩვენ სოხუმსას და დავკარგავთ ცხინვალ საბოლოოდ. და რა პასუხი უნდა გასცეთ მერე ჩვენ შვილებს? რა უნდა უთხრათ? რომ ვიყავით მაგ დროს ქვეყნის ხელისუფლება, გვეშინოდა ბოკერიასი, რომ არ გამოვეცხადებინეთ პრორუსულ ხელისუფლება და დავთმეთ სოხუმი და დავთმეთ ცხინვალი? სამარცხვინო არ არის ესეთი აზროვნება? ამიტომ ჩვენ პასუხისგებლობა გვაქვს, როგორც პარლამენტის წევრებს. და ვამბობთ, რომ ეს გზა არ გაჩერდება. სადაც მივალთ, მივალთ. სულ რომ არაფერი გავაკეთოთ და არ ვიმოქმედოთ, ეს უარესი არ არის, ვიდრე რაღაცას ცადო და არ გამოგივიდეს ბოლო-ბოლო. მაგრამ იქნებ გამოდის რაღაცა, ეს ხო არ უნდა დავკარგოთ, ეს პერსპექტივა, ეს რაღაცა რწმენა და ეს რაღაცა იმედი, რომ შეიძლება გამოვადნოთ ჩვენი ქვეყნისთვის სასარგებლო რამ ამ დიალოგიდან რუსულ მხარესთან. ამიტომ ჩვენ ვართ ფორმულების ტყვეობაში. ჩვენ კი არა ხელისუფლება და ქართული ოცნება ფორმულების ტყვეობაში და ეს უნდა დამთავრდეს. პირდაპირ მოუწოდებ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ კობახიძეს, ასევე დააღწიოს თავი ბოკერიას ფორმულების მძევლობას და ჩამაბაროს რუსეთთან ურთიერთობის მიმართულება. ჩვენ გავუძღვებით ამ მიმართულებას სახელმწიფოებრივად და გვექნება პარლამენტის ლეგიტიმაცია და ოფიციალურად გავმართავთ ამ შეხვედრებს რუსეთის სათათბიროს წევრებთან. ნუ გვეშინია ჩვენ ბოკერიების. გვეშინოდეს ჩვენ იმ პასუხისმგებლობის, რომელიც გვაქვს დღეს და რომელსაც ვერ შევასრულებთ, თუ ქვეყანას არ გავაერთიანებთ. აი ეს არის თემები, რომელიც თავს იყრის და რაზეც საუბარი აუცილებელია. დღეს თუ არ ვილაპარაკეთ ამაზე და დღეს თუ არ ვიმოქმედეთ, კიდევ ერთხელ ვამბობ, ხვალ ძალიან გვიან იქნება. და ბოლოს, შიმშილობის თემა და საპროტესტო აქციების. სულ რომ ერთი კაცი დღეს პარლამენტის შენობის წინ დაეკავოს პლაკატი: მე ვაპროტესტებ სოციალურ პოლიტიკას ქვეყანაში, ამ წარწერით. პარლამენტი ვალდებულია და პარლამენტის წევრი ნებისმიერი ვალდებულია, გამოვიდეს შენობიდან და ამ ადამიანს კითხოს: რა არის შენი პროტესტის მიზეზი? ორ თვეზე მეტია მიდის უწყვეტი შიმშილობა პარლამენტის შენობის წინ და ეს ის ხელისუფლება, რომლის არც ერთი წარმომადგენელიც არ გამოსულა მოშიმშილეებთან და ერთხელ არ უკითხავს: რა არის მიზეზი თქვენი შიმშილობის? ან როგორ შეგვიძლია გადავწყვიტოთ
ის პრობლემები, რაზეც თქვენ ლაპარაკობთ. Ძალიან ადვილია ამისი გაკეთება. Უნდა შეიქმნას სულ რამდენიმე კომისია. Პირველი კომისია, რომელიც ჯანდაცვის მინისტრთან ერთად, სოციალური პოლიტიკის სამსახურებთან ერთად დაიწყებს აღრიცხვას სოციალურად გაჭირვებული ადამიანების და არაზუსტი ბაზაა, ესეც მინდა ვთქვა, და დაიწყებს სოციალური ქულების აღდგენას იმ ადამიანებისთვის, ვისაც ეს წაართვეს, ამ დახმარების აღდგენას, უსახკაროები აღსარიცხავია და კომისია უნდა შეიქმნას, პლუს საჭირო არის დაიქოქოს პირდაპირი დიალოგის ფორმატი, ამაზეც რეაგირებს ძალიან მწვავედ ჩვენი ხალხი და ბევრი ოსი მონაწილეობდა ჩვენ აქციაში და ბევრი ნათესავი ყავს ბევრს ცხინვალში და ამ ხალხს უნდა ეს ურთიერთობა და უნდა ჩატეხილი ხიდების აღდგენა. ჩვენ ასევე ვლაპარაკობთ იმაზე, რომ საბანკო ტერორი უნდა დამთავრდეს ამ ქვეყანაში, აი მოთხოვნებს უსვამ ახლა ხას, რაც არის მოთხოვნები ამ მოშიმშილეების, უნდა მოიყაროს საბანკო პროცენტში ყველა გადასახადმა თავი და არ უნდა იყოს ესეთი მაღალი საპროცენტო განაკვეთი სესხის პროცენტი. ამაზე შეიძლება შეიქმნას კომისია და დაიწყოს პარლამენტთან ერთად მუშაობა პროცენტის მაჩვენებლის შემუშავებაზე, დაწევაზე, მაგრამ დუმილია, სრული დუმილია. არავინ არ რეაგირებს, თითქოს ტრების ხედან გარეთ პარლამენტის კიბეებთან. და ქართულ ოცნებას მინდა უთხრა, ეს თქვენი ხალხია, ჩვენი თანამოქალაქეები არიან, თქვენი მტრები კი არ არიან. საქართველოს მოქალაქეები ითხოვენ თქვენგან ადეკვატურ რეაგირებას. და თქვენ რა ხელისუფლება ხართ? ხალხიც ფეხებზე კიდიათ სინამდვილეში და ქვეყანაც ფეხებზე კიდიათ. მთავარია თქვენ იყოთ კარგად, თქვენ გააყალბოთ არჩევნები, გაინახდოთ ხელისუფლებაში ყოფნა და გაინახდოთ ეს კამები. აი ეს არის თქვენი სახე და ეს არის თქვენი ნამდვილი მისწრაფება, რომ მიეწებოთ სკამებს და ვერავინ ვერ მოგერიოთ 2057 წლამდე ალბათ. და გეუბნევით, მოგერევით. იცით რატო მოგერევით? იმიტომ რომ მართლები ვართ. ჩვენი სიმართლით მოგერევით. და კვირიკაშვილსაც, აი როგორც მე ახლა ამ კამერას უყურებ, ისე გეუბნევით თქვენ რომ გადავაყენებთ. გადავაყენებთ, იმიტომ რომ სიმართლე ჩვენ მხარეზეა. ამიტომ 29 ოქტომბერს გთხოვთ ყველას, ვინც ზუსტად ისე ფიქრობთ როგორც მე და იზიარებთ ჩემ შიშსაც, ჩემ განწყობასაც, ჩემ პათოსსაც, ნუ დარჩებით სახლში რა, ძალიან გთხოვთ. და ტელევიზორიდან ნუ დამაკვირდებით, რას გავაკეთებ მე. მე ყოველთვის იმას ვაკეთებდი, რაც შემეძლო და დაგვიდექით გვერდში, გავაერთიანოთ ჩვენი ძალები, ვაჩვენოთ ხელისუფლებას, რომ ბევრნი ვართ, მაგრები ვართ, ძლიერები ვართ და არ დავისვავთ ბოკერიას თავზე. აი ყველა ის თბილისელი უნდა გამოხვიდეთ და ყველა იმ თბილისელს გელოდებით, ვისაც ბოკერიასთვის ხმა არ მიგიციათ. ეს არის ჩემი მთავარი გზავნილი თქვენდამი. დიდი მადლობა და გელოდებით 29-ში რესპუბლიკის მოედანზე.